Დავბრუნდით. ასე მე გაიარა რეკლამა. დრო არ დაკლა. ასე არის ხმდელით. დავბრუნდით. მე ახლა წარმოადგენ თომას მანისა და ჰერმან ჰესეს პირად მიმოწერას წერილების კრებულს. რომელიც გერმანულ და თარგმნეს ეკატერინე რაისნერმა და ნატალია ნადირაშვილმა, გამომცემლობა ინტელექტმა გამოსცა ეს წიგნი. თვითონ წინასიტყვების ავტორები და კომენტატორები მართლაც მათ შესანიშნავი სამუშაო ჩაატარეს, იმიტომ რომ იმ კუთხით რომ ძალიან ამომწურავი კომენტარები ახლავს თვითონ წერილს, სადაც პრინციპში ბიოგრაფიულ ცნობებს ეხებიან ან კონკრეტულ ამბებს, რომელიც ორ ამ დიდ მწერალთან არის დაკავშირებული. სხვა შეიძლება საჩიკო ქიქოძის ციგზე ლაპარაკობდა დათო გამახსენდა თომას მანის არა ესესთვის მიწერილი წერილი, არამედ თავისი ძმისთვის ჰაინრიხ მანისთვის მიწერილი წერილი, სადაც ის ამბობს რომ პრინციპში გერმანული რომანტიზმი და გერმანული ლიტერატურა დაიბადა ცნობილი ამ გერმანული ტრადიციის დროს. ეს არის სეირნობები, დიდი სეირნობები, სადაც მოგეხსენებათ რომ დაწყებული ჯერ კიდევ რა ვიცი რომ ახლა მონებრივი ეს მხოლოდ ეთნიკური ნიშნით ვერ გამოვარჩევთ, მაგრამ თომას მანი აქ ირონიულად ამბობს რომ თქვა გერმანელისათვის ეს არის ჯამრთელი ძალიან პრინციპში ინტელექტუალური ინსტინქტი რომ აუცილებლად გავიდეს ისეირნოს ფეხით ან თაში წავიდეს, სადაც ქალაქგარეთსა ეკოლოგიისა და ადამიანის, ხო, ძალიან და ამიტომ ის ამბობს რომ რომანტიზმი დაიბადა სეირნობა სეირნობებში. ხო, თქვა არ არსებობს თქვა გოეთესა და ეკერმანის დიალოგებში, ყოველთვის ეს დიალოგი სრულდება რომ გოეთე უბრება, ხომ არ გაგვესეირნა, ხომ არ გაგვეარა ფეხი და ისინი მიდიან და ზეინ. აი ამ შემთხვევაში აჩიკო ქიქოძეც რაღაცნაირად არის პრინციპში ამ იდეის რაღაცნაირი გამტარი, იმიტომ რომ ისიც ამ სეირნობას სეირნობით იხსენებს, რეფლექსირებს ამ დროს რაღაცნაირად. ეცი რომ უკითხულობდი ხა სანამ ამაზე გადავალ უბრალოდ არ მიდა დამავიზეს, ეს წერლები სრულიად განსხვავდებიან ერთმანეთისაგან სტილით და ფორმით, მაგრამ პრინციპში ცოტათი კი არ გამახსენა ამ ციგნს, მაგრამ ასოციაცია გამიშთა ზაზა ბურჭულაძის ტურისტის საუბრისა, სადაც ზაზა დადის ბერნიში, გახსოვთ იმ ციგში, და ზაზა რეფლექსირებს, ანუ ეს როგორც ჩანს ზამბიშველობანია ქართველი ავტორებისათვის, რომ ისინი დარჩენ პრინციპში, ისინი დარჩენ მარტო რაღაცნაირად ამ ქალაქში, ამ ხმაურიან ურბანისტულ სივრცეში, მაგრამ მიუხედავად ამ ხმაურისა ისინი არიან მარტო და ისინი ამ მარტოობიდან გამომდინარე ცდილობენ რომ რაღაცეებში გაერკვნენ საკუთარ ბიოგრაფიულ წარსულშიც და ქვეყნის წარსულშიც. ტურისტის საუზმეშიც გვახსოვს ჩვენ ეს თვით რეფლექსიები, თქვა ზაზა ბურჭულაძისა, როდესაც ის იხსენებს საქართველოს ისტორიას, ასე თქვა მის თელ ქრონიკას, მისი ცხოვრებისას, რომელიც პრინციპში რაღაცნაირად დაკავშირებულია ბუნებრივად საქართველოს ამა თუ იმ განვითარების თუ განუვითარებლობის პროცესთან, და ასევე არჩილ ქიქოძეც ამბობს. მე სწორედ გამახსენდა სხვათა შორის სხვა თანამედროვე ქართული მწერლებიც, არა მარტო ამ არჩილ წერილის კითხვის და გეტყვი, აი სხვათა შორის მე პირდაპირ მნიშვნელობით ვარ მოსიარულე წერალი, ანუ ფეხით დავდივარ, დანიშნული მაქვს უბრალოდ. ხედავ ეწყინა ამაზე რო არ თქვი. თბილისში დავდივარ ფეხით. აი გეტყვით რა არის ყველაზე თვალშისაცემი? რა ამსტერდამში არ უვლია თუ რა? არის урбаნისტულ თბილისში თვალშისაცემი. მაგრამ თუ კი გაიგონებს რომ სადმე გოჩამაშიძე მიდის მაგარი. მაგარი. იქნება შეიძლება იმ მაგარი. ამიტომ არ დაახსენდი. ფეხით რო დადიხარ, უცებ, უცებ. აი ყველაზე თვალშისაცემი რა არის ბოლოპერიოდში? ნივდივარ და ხო უკვე ძალიან ნაცნობი გარემოა, ქუჩა, ვიცი რომ აქის მოხდება, აქის იმ რა ქვია, იმის მიურის ფილმში როა. აქის უცებ აღმოჩენ შენობა ხრება. ყოველ დღე მემართება ეგრო, ძველი შენობა რომელიც აქ მეგულება, უცებ ამასნია აღმოჩენ ის რამდენიმე დღის წინ დოლიჟის ასახვთან სკოლა გამქრალი, ესე იგი ადრე სხვა შენობები ქრებოდა. შეგიძლია თქვა ესევე რომ ჩდებაო, ჩდებაო. ზაზა ბენდელიანის ზაზა ბენდელიანი რო იყო, ძიმა, მაგარი კაცი და მაგარი ფერმერი. ჩემ მეგობარი იყო. ბენდელას ლაბარი. მისი სახელობის სკოლა იყო, რა მისი სახელობა იყო? საოცარი ადამიანი იყო ეს ზაზა ბენდელიანი. რა იყო ის? სკოლა სადაც სწავლობდა. დაიღუპა აფხაზეთში და არაფერი არაფერი აღარ. საცხოვრებელი იყო სკოლაში. ხუდა ვიფიქერ მე რამდენჯერ გავოლდი ხოლმე. უცნაური სუმა ახსენდებოდა ზაზა ბენდელიანი და უცე არაფერი აღარ დამხვდა. აი შენ რო ისწობდი, არ ვიცოდი კაცობა. ზაზას. ზაზას ხო მართლა საოცარი ადამიანი. არა, საერთო თბილისის სამაგარი ბიურები რო წერილები. რამაგარი კაცი იყო, მაგის სკოლა გაქრა უცე. ყველა ევროპულ ქალაქში რატომ არის გადასარევი ევროპული ქალაქები და განსაკუთრებით კი დამეთახმებით გერმანული ქალაქები, სადაც ქალაქის ცენტრი არის პარკი და ტყე. აი ბერლინის ცენტრი არის ტყე. ფართო ქუჩები. უბრალოდ პარკი კი არა და ბაღი, ეს არის დიდი ტყე, უბრალოდ ტყე, სადაც შეგილია. ლონდონი, მადრიდი, დაიკარგო, ოცეთელ ქუჩას შეხვდე. ბერლინი და ფრანკფურტი ეჯიბრებიან. აბსოლუტურად. სოფლიოში ყველა
ზე წვანე ქალაქი რომელია? ხო, ნუ რასაკვირველი და თბილისია. ისე არის, ჩვენ რა ჰაშტაგით მიცეთ, ხმა ჩვენ ვერ გავხდეთ. რა ხომია? რა დღე არის? სამიყობია. არა, მე დასამიყობია. რა გულოა? თბილისი არის სრულიად ანტისეირნობის ქალაქი. ძველი სურათები? თბილისში ვერ ისე იმდები. ვაშა, იდეა მაქვს? რატო დავდივარ? ჰაშტაგით მიცეთ, ხმა იქნება ამითი მაინც. ხო, რაღაცი. ან არის ჰაშტაგით. ან ვაშა, სიუჟეტი ნახე, ხეების გადაადგილება გრძელდება. ამას იქ ნახე? ხო და ეს ხეები იმისთვის თუ ასეთი მნიშვნელოვანია, ჩვენთვის რატო არ არის მნიშვნელოვანი? ბიზნესმენებისთვის ასეთი მნიშვნელოვანია. ხე, ჩვენთვისაც ხო მნიშვნელოვანია. ანუ ჩვენ ამას რატო ვერ ხვდებით, რომ თბილისში რაღაც ადგილი მაინც შევიდარჩუნოთ? ჩვენთვის ბიძინა ივანიშვილის ხეები მნიშვნელოვანი და არა ჩვენი ხეები. ამიტომ ისოდე რა. სხვა რაღაცა. ჩვენ კი ხვდებით, რა. მიაგდე ხო? არა. თუმცა დაუბრუნდები თქვენი ნებართ, თუ ძალიან განგიცო. ცეთ ესე იგი, ხო, ერთი სიტყვით მართლა ეს არის პრინციპში პირადი წერილების კითხვა ხოლმე. საკითხიც არის და ზდილობის, მაგრამ არის მართლა საინტერესო, ვისაც ეს ორი უდიდესი მწერალი უყვარს, თომას მანი და ჰერმან ჰესე, რომელსაც კულტურა ისევე აწყვილებს და დააწყვილა როგორც გოეთე და შილერი, როგორც ილია და აკაკი და ხშირად ამ დაწყვილებაში თლათ ისტორიული ობიექტურობა არ ბატონო? ხო, მათი პირადი მიუწერია. მათი პირადი აბახლოს ხვეფი ხვარდა წერდა. ვიღა მოაკვდა, უფლება ქონდათ რომ გამოაკვდა. ცხადია, ცხადია. ეს არის განსაკუთრებით ძალიან საინტერესო იმით რომ ეს არის ინტრიგა. იმას კარგად. იმას კარგად. ძიმა პირად წერილებს არ გითხო. ძიმა გადავა იაშკას, ალექსანდრე იაშკას. რატო ვიცი ძალიან ბევრი ვილაპარაკეთ პოლიტიკაზე და ამაგარი ჩათვალა რომ ამ სივრცეში შეუძლია შემოსვლა და ეხლა ვერ ვდევნით ციგნების სივრციდან. ეგ თქვენი ბრალი არის, თავს დაიწყეთ. ამაგარი ყოფილი ალექსანდრე იაშული. პოლიტიკაში მეგონი პური კასაც კარგავთ. და როარ თქვა მარიაზე არაფერი. უბრალოდ უმეტესი წილად ეს წერილები ეხება ნაციზმის მოსვლას გერმანიის ხელისუფლებაში. შემდეგ მოგეხსენებათ რომ ჰერმან ჰესე ცხოვრობდა თავის პატარა სოფელში მონტანიოლაში შვეიცარიაში, სადაც ჰერმან ჰესე მოგეხსენებათ რომ ნეიტრალიტეტი ჰქონდა შვეიცარიას გამოცხადებული, მიუხედავად რომ შვეიცარიები ელოდე გერმანიისგან თავდასხმას, მაგრამ შვეიცარია გადაურჩა გერმანიის ოკუპაციას და ჰერმან ჰესე ახერხებდა რომ უამრავი ემიგრანტი შეეფარებინა თავის სოფელში, მათ შორის ებრაელი, გერმანელი ებრაელები, და ეს იყო მართლა თავის შესაფარი. თომას მანი სულ რაღაც ორი კვირით თავის ცოლთან ერთად იყო წასული 1933 წელს ჰოლანდიაში ლექციების წასაკითხად და აღმოჩნდა რომ მას ასე ვთქვათ დაუყადაღეს მთელი ქონება, მისი ციგნები დააპატიმრეს გერმანიაში და მიხვდა რომ ის ვეღარ დაბრუნდებოდა თავის სამშობლოში, იმიტომ რომ უკვე მიიჩნეოდა მტრად. ამიტომ ორი კვირით წასული კაცი გერმანიაში დაბრუნდა თითქმის 16 თუ 17 წლის შემდეგ და აი მთელი ამ ტრაგიკული თითქოს შემთხვევითი თავგადასავლის ისტორია. მოგესწრება თომას მანის ოჯახის წევრებს აქვთ ასევე ძალიან საინტერესო ისტორია. ისინი ანტიგერმანულ ნაცისტურ კამპანიაში იყვნენ ჩართულები. კლაუს მანი, ცნობილი მეფისტოფელის ავტორი, ისტვან საბოს ეკრანიზაცია ასევე ძალიან ცნობილი. ეს არის თომას მანის შვილის რომანის მიხედვით, მათ თვითკონობი დაასრულა სიცოცხლე. ასევე ერიკა მანი და სხვები და სხვები. ძალიან საინტერესო ოჯახია მანების დინასტია. და აი როგორ იწერება დოქტორი ფაუსტუსი, თომას მანი როგორ წერს დოქტორ ფაუსტუს, ამაზე არის საუბარი. ხო, ამ უშველებელ ტრაგედიას, რომელიც ასევე ანალიზ ეთმობა გერმანული ტრაგედიისა, და იგივე ჰერმან ჰესე, რომელიც წერს თავის ალბათ კულმინაციურ რომანს თამაში რიოში ყალბი მარგალიტებით და როგორ უცვლიან ისინი აზრებს. ასევე ძალიან საინტერესოა მეორე მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ როგორ ეშინიათ მათ საბჭოთა კავშირის მომძლავრების, როგორ იცვლება სქემა ევროპისა და საერთოდ ჰუმანიზმის, მოდი ასე ვთქვათ, უსაფრთხოებისა და დაცულობის, ეს ისე ხდება რომ საბჭოთა კავშირი 10 მაგათ უფრო ძლიერია და არანაკლებ საშიშია ვიდრე ნაცისტური გერმანია, და პრინციპში როგორ ფიქრობთ და როგორ გამაუგნებელია, მაინც აი რა არის სიბრძნე, ხო, და როგორი არაპოპულარულები არიან ისინი, მაგალითად 20-იანი წლების ბოლოს, რომ და თელი გერმანია არის აღტაცებული ამ პატრიოტიზმის სულისკვეთებაში და ორი წერალი
არიან, რომელიც ასე ვთქვათ, ისინი სრულიად მარგინალურები არიან ამერისათვის, იმიტომ რომ ესენი ამუბერო არა, ეს არის საშიში. არავინ ისასთან მიუპირებით, ჰერმასი ჰესი ამბობს, წინასწარმეტყველებს რომ ეს მივა ისეთ კატასტროფამდე, რომ ყველაზე დიდი სისხლის დაღვრა და დიდი მსხვერპლის გაღება სწორედ გერმანიას მოუწევს. ამ დროს გერმანიიდან მოსდის ლანძღვაგინება თავისი კოლეგებისგან, როგორ შენ ღალატობ გერმანიის იდეას სხვადასხვა. შემდეგ, როდესაც ისინი ლაპარაკობენ უკვე საბჭოთა კავშირის საფრთხეზე, რასაკვირველია, მემარცხენე ინტელექტუალები გნებავთ საფრანგეთიდან, გნებავთ იგივე ახალი გერმანიიდან ან სხვადასხვა, მათ ესხმიან თავს, რომ აი, ეხლა თქვენ კი გადახვედით კაპიტალისტების და დასავლეთის მხარეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნუ ეხლა ეს ან ყოველთვის ესენი რჩებიან მარგინალებად უმცირესობაში, მაგრამ ყოველთვის ისინი არიან მართლები. ძალიან საინტერესოა და ამის ხუედრიც ეგ არის. ხო, ეს არის. ამიტომ გირჩევთ ჰერმან ჰესე თომას მანის მართლა ძალიან საინტერესო ციგნი. მადლობა. ერთ-ერთი მინდა დავამატო, რომ როგორც დაგიზუსტა ძიმა 17 წლის მე რო დაბრუნდა თომას მანი გერმანიაში, წავი პლუს მინუს შეიძლება დაგება წლები. ნუ უშურა ხუმა ძიმა ზუსტავს. ესე იგი რო ერთ-ერთი პირველი რაც გააკეთა, მოინახულა გოეთეს სახლ-მუზეუმი ვაიმარში, ხო? და ეს ფოტო მინახავს, ესე იგი რა სახით არის და ესე რა ბედნიერია ორი მიზეზის გამო რო დაბრუნდა მშობლიურ გერმანიაში. და დაუბრუნდა გოეთეს, ანუ სადაც და აღმოსავლეთ ბლოკში ჩავიდა ის და ესეც გახდა ძალიან დიდი კრიტიკის საფუძველი, იმიტომ რომ ვაიმარი უკვე იყო ასე ვთქვათ საბჭოურ ზონაში, თომას მანი არ შეუშიდა ამ კონიუნქტურას და ჩავიდა ვაიმარი. სულ ძალიან საინტერესო ეპიზოდია, ერთი მოგეხსენებათ, რომ ჰერმან ჰესე გამოაკრა აბრა თავის სოფლის სახთან ბიტე ქაინე ბეზუხედან, ვთხოვთ თავი შეიკავოთ ვიზიტებისგან, იმიტომ რომ უამრავი პილიგრიმი ჩადიოდა მასთან, განსაკუთრებით მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, ვისაც უნდა ჰერმან ეს ნახვა და გამოაკრა ასეთი აბრა, რომ ძალიან თუ ნუ სტუმრობისგან თავი შეიკავ. ნუ ლეგენდა ამბობს, რომ ეხლა თომას მანმაც მიაწერა, არავუშავს შემდეგში იყოსო. მომდა მე თომას მანთან ჩივის, რომ რაც არ უნდა მივიმალო, რომელიმე ბახის ყველაზე ბნელ ასე ვთქვათ კუთხეში, იქაც კი მომძებნის რომელიმე ამერიკელი ან გერმანელი სტუდენტი, ჩემი წიგნი შეიარაღებული და თავზე დამახტება და აღარ ვიცი სად დავიმალო. მოკლედ ძალიან საინტერესო. რადგან ახსენე სიტყვა ლეგენდა